ხოთმა სპორტული ცეკვების ტრადიციულ ფესტივალს კოლხეთის თაზე უმასპინძლა. იგი სპორტის სამსახურისა და ფოთის სპორტული ცეკვის კავშირის ერთობლივი ორგანიზებით გაიმართა. მასში მონაწილეობა სხვადასხვა ასაკის 200-მდე მოცეკვავემ მიიღო. ფესტივალზე როგორც ინდივიდუალური შემსრულებლები, ასევე წყვილები წარსდგნენ. ფესტივალი ტარდება 1918 წლიდან, რომელიც შედეგმა უკვე მიაღწია იმ პირს, რომ ფოთელებმა ძალიან კარგი შედეგი აჩვენეს. მონაწილეებს რა შეეხება, სისტემატურად ვარდიშობენ. მე მინდა რომ გამოვყო, რომ მოწეული არიან 14-ში სასომხეთში და საუკეთესოები, ვინც რეიტინგში გაიმარჯვებენ და მიიღებენ იმ ქულებს, რომელიც უნდა გაიგზავნონ, ვიგზავნებით სასომხეთში. ხვარს ეს შეჯიბრი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პოზიტივი მოაქვს, ძალიან კარგ დადებით ემოციებს ტოვებს და ბავშვებს ძალიან მოსწონთ. აგრეთვე თვე შემიძლია ვთქვა და გამოხატო ეს ყველაფერი ჩემი კოლეგების მხრიდან, იმიტომ რომ ხშირად ჩამოდიან, აი ეს მასიურად ესწრებიან. ეს ორგანიზატორის დამსახურებაა და ქალაქის გვერდზე დგომა, მე გულისხმობ იმ ხალხს, რომლებიც ეხმარებიან უშუალო თამაში. საკმაოდ ძლიერი დონეა, კარგი დონეა, დამწყები ბავშვები საკმაოდ კარგად ეუფლებიან ცეკვას და კარგად ვითარდებიან და შემიძლია ვთქვა, ამჟამად მე ვიმყოფები უკრაინაში, ანუ ეს უკვე სამი წელია მოღვაწეობ იქ. საკმაოდ მაღალი დონე აქვს და ფოთის ბავშვები არანაკლებად ანუ გამოდიან შეჯიბრებებს და არანაკლებად შეუძლიათ რომ გამოხატონ და საკმაოდ კარგი სპეციალისტები გყავთ ამისთვის. ჩემპიონატის საუკეთესო ნომრები და მოცეკვავეები ეროვნული კატეგორიის მსაჯებმა გამოავლინეს. დაჯილდოების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში გაიმართა. საპრიზო ადგილზე გასული მოცეკვავეები თასებით, მედლებით და დიპლომებით დაჯილდოვდნენ. დავდივარ ცეკვაზე, ძალიან მიყვარს ცეკვა, რადგან ის ძალიან დიდ სიყვარულს მარჯებს. ცეკვისგან ვიღებ ძალიან დიდ სიამოვნებას. ცეკვის დროს ვიღებ ძალიან მიხარია, როდესაც ცეკვავ და დღესაც გადავწყვიტე, რომ მიმეღო მონაწილეობა სამცეკვიან კატეგორიაში. მომიდა რომ გამომეცადა ჩემი თავი, მომავალში ვეცდები რომ უკეთესი წარმატებებს ვაქციო. ჩემი შესაძლებლობების მაქსიმალური წარმოადგენა აქამ ფოთის კონკურსი. მონაწილეობა მივა კოლხეთის თასის გათამაშებაზე. ავიღე პირველი ადგილი. ამიტომ ძალიან მიხარია. სხვა ბავშვებსაც უშენ წარმატებებს. მე დღეს დაიკავე მეორე ადგილი და ძალიან კმაყოფილი ვარ. და მადლობას ვუხდი ჩემს მასწავლებლებს და ციურის წევრებს. კოლხეთის საზე პირველად ვიღებ მონაწილეობას. შედეგი ძალიან კარგი იყო. ერთი წელიც არ არის რაც ცეკვავ. კარგი მონაწილეები იყვნენ. კონკურენტები ძლიერი მყავდა, მაგრამ მაინც პირველი ადგილი ავიღე. ამიტომ შედეგით კმაყოფილი ვარ. მე 4 თვეა ცეკვაზე დადივარ, ჩემი მასწავლებელია თამაზი მასწავლებელი. მე დღეს ჩვენ ოჯახთან ერთად შევასრულე ჩაჩა და ნელი ვალსი და დავიკავე პირველი ადგილი. საჯება მონაწილეებთან ერთად ნელი ვალსი შეასრულეს. ჩემპიონატი ყოველ წელს ადგილობრივი თვითმმართველობის მხარდაჭერით იმართება. წელს ფესტივალისთვის ბიუჯეტიდან 5000 ლარი გამოიყო.